მშვიდობისა, ეს არის გადაცემა თქვენი ხმა, ამ სეზონის ბოლო გადაცემა, თან ახალ წლამდე რამდენიმე დღით ადრე. ძალიან გვინდოდა, რომ სეზონი დაგვემთავრებინა პოზიტიური გადაცემით, თუმცა სამწუხაროდ ეს მიუხედავად იმისა, რომ საახალწლო დღეებია, მაინც მე მგონი, რომ არ გამოგვივა. ნათია, უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქვეყნის მთავარ ნაძვისხესთან, მთავარ საახალწლო სოფელში, ასე ვთქვათ. აქ ნამდვილად არის საზეიმო განწყობა, მაგრამ იგივეს ვერ ვიტყვით მთელი ქვეყნის მასშტაბით და ამას ჩვენ რეპორტაჟებში სულ რამდენიმე წუთში გაჩვენებთ. მანამდე კი გეტყვით, რომ ეს არის დედაქალაქის და ქვეყნის მთავარი ნაძვისხე. ჩვენ შემთხვევით არ აგურჩევია ეს ადგილი, იმიტომ რომ გადაცემის დასაწყისში ჩვენ ვისაუბრებთ ნაძვისხეებზე, რომელიც საქართველოს სხვადასხვა ქალაქში დაიდგა და გამომდინარე იქიდან, რომ ამ ნაძვისხემ, რომელიც საზეიმოდ აინთო გუშინ, ვერ გაუძლო კრიტიკას სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ძვირი დაუჯდა დედაქალაქის მერს. გემოვნებაზე ნათია არ დაობენ, მაგრამ თუ კი რამეზე დაობენ გემოვნება და განსაკუთრებით მეც დაობენ ხოლმე ბიუჯეტზე და ხარჯებზე და ეს არის ნაძვისხე, რომელიც როგორც შენ აღნიშნე, დაჯდა მილიონი ლარი. მოდი ჩვენ დღევანდელი გადაცემის განმავლობაში შევაჯიბრეთ საქართველოს სხვადასხვა ქალაქებს, ვინ უფრო ლამაზი ნაძვისხის დათმა მოახერხა და რა მთავარია მინიმალური ხარჯებით, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ მდიდარი ქვეყანა, არა გვაქვს იმისი კუქურნება, რომ რაღაც ასტრონომიული თანხები მხოლოდ და მხოლოდ დეკორაციებში ვხარჯოთ. იქნება ინტერაქტივიც შესაბამისი შეკითხვით, რომელი ქალაქის ნაძვისხე უფრო მოგწონთ. ეკრანზე გამოტანილია ქალაქებიც, სადაც თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ და მხარი დაუჭიროთ იმ ნაძვისხეს, რომელიც თქვენთვის უფრო ლამაზია და გადაცემის ბოლოს ჩვენ რა თქმა უნდა შევაჯამებთ. მოდი ახლა დავითვალოთ, რომელ ქალაქს რა დაუჯდა სადღესასწაულო განწყობის შექმნა ქალაქებში. და ის ქალაქები, რომელიც ინტერაქტივშიც მოხდება, ძალიან მოკლედ შევაჯამოთ რა დაჯდა ეს ნაძვისხეები. დავიწყოთ თბილისით. ნაძვისხე, როგორც უკვე ვთქვით, ჩამოტანილია იტალიიდან, მხოლოდ ნაძვისხე დაჯდა მილიონი ლარი, თუმცა ასევე მილიონ ლარზე მეტი დაჯდა ის განათებები, რომლითაც მოორთეს დედაქალაქი ამ წელს, სულ დაახლოებით 2 მილიონ ნახევარზე ცოტა მეტი დაიხარჯა ამისთვის. ეს დედაქალაქში, შემდეგი ჩვენი გამოკითხვის ქალაქი იქნება გორი. გორის ნაძვისხე დაჯდა 100,000 ლარი. არა, ნაძვისხე არაფერი არ დაჯდა. ხო, ნაძვისხე არაფერი არ დაჯდა, მართალი ხარ. როგორც გავარკვევთ, კონსტრუქცია არის ძველი, თან ისეთი ძველი, რომ არ ვიცი, 14-15 წლის, როგორც მითხრეს, მიხეილ ქარელი იყო გუბერნატორი, როცა იყიდეს ეს ნაძვისხე და მას მერე უბრალოდ სათამაშოები შეცვალეს და ამ ნაძვისხეზე ის მორთულობა, რომელიც შარშან თბილისში იყო. კი. 100,000 ლარი დახარჯეს მხოლოდ ქალაქის მორთვაში. ქალაქის განათებაში, ასე ვთქვათ, მცხეთა სურათითაც ალბათ მცხეთის ნაძვისხის სურათითაც მივხვდებით, რომ ალბათ მცხეთის მუნიციპალიტეტს ბევრი არც არაფერი არ დაუხარჯავს ამ ნაძვისხეზე და რაღაც ეკონომიური და ოპტიმალური გამოსავალი იპოვა ამ ქალაქმა. ქუთაისი, ჩემი აზრით, ძალიან ლამაზი ნაძვისხეა. უნდა ითქვას, რომ კონსტრუქცია ქუთაისის ნაძვისხისაც ძველია, წიწვები იყიდეს მხოლოდ ახალი და მოორთეს ქალაქი და ეს ლამაზი ნაძვისხე ქუთაისის მერიას დაუჯდა მხოლოდ 21,000 ლარი. ასე რომ ჩემი ხმა ალბათ ქუთაისზე წავა ამ შემთხვევაში გამომდინარე შედეგისა და დანახარჯებისა. კიდევ ერთი ქალაქი არის ზუგდიდი, ამ შემთხვევაში 101,000 ლარი არის ყველაფერის ღირებულება ერთად. შედის აქ ნაძვისხე, მისი განათება და ნუ გარშემო რაღაც მცირე დეკორაციები, რომელიც ასე გამოიყურება, როგორც ახლა თქვენ ეკრანებზე ხედავთ. ასევე ძველია ნაძვისხე ბათუმში, 2016 წელს შეიძინეს ის ნაძვისხე, რომელიც დღესაც ალამაზებს ამ ქალაქს და მაშინ 83,000 ლარი გადაიხადეს. წელს მხოლოდ 52,000 ლარი იყიდეს, გადაიხადეს დეკორაციებში, რომლითაც მოორთეს ნაძვისხე და ქალაქი და ამას ემატება კიდევ დამატებითი ხარჯები გაფორმებისთვის 53,000 ლარი. ან შეიძლება აქედანაც დასკვნა გავაკეთოთ, რომ ყველაფერი ლამაზი შეიძლება იყოს იაფიც. გასაგებია, რუსთავშიც რაღაცა ასეთი გზით წავიდნენ, ანუ ახარჯების ოპტიმიზაციის გზით და იქ ძველი ნაძვისხე დადგეს, უბრალოდ ახალი დეკორაციები იყიდეს და ამაში სულ რაღაც 4,500 ლარი დახარჯეს. ვარსკვლავი? ვარსკვლავი თავზე, ნუ ხო. და განათება ლურჯისკენ. განათება ლურჯ ტონალობაში ალბათ გასაგებია რატომაც. შემდეგი ქალაქი, ახალციხე, 44,000 ლარამდე დაჯდა ყველაფერი. ის მორთულ მოკაზმულობა ქალაქის
და 15000 ლარს გადაიხდიან დამატებით კონცერტისთვის, რომლითაც საახალწლოდ ადგილობრივებს გაახალისებენ. და ბოლო ქალაქი ჩვენს გამოკითხვაში იქნება თელავი. აქაც ძველი არის კონსტრუქცია, ნაძვისხისა, ბევრი არაფერი არ დაუხარჯავთ. ქალაქის მორთულობაში მხოლოდ 20000 ლარი დახარჯეს, არა ნაძვისხის მორთულობაში და 13000 ლარზე ოდნავ მეც დახარჯავენ იქ საახალწლო კონცერტის მოსაწყობად. მოკლედ უკვე გვაქვს მე მგონი მონაცემები გვეუბნებიან ქუთაისი უკვე ლიდერობს და ალბათ ნამდვილად იმსახურებს ქუთაისი წელს ლიდერობას, იმიტომ რომ მე პირადად გულწრფელად ძალიან მომეწონა ნაძვისხე, რომელიც არის ქუთაისის ცენტრში. კიდევ ერთხელ მოვუწოდებ მაყურებელს აქტიურობისკენ, თან გახსოვდეთ რომ ზარი უფასოა და ამიტომ გამოხატეთ თქვენი სიმპათია იმ ნაძვისხეების მიმართ, რომელიც ჩვენს გაჩვენეთ ახლა. ნათი ალბათ უნდა მივმართო იმ თბილისელებსაც, რომლებსაც ეს ნაძვისხე არ მოეწონათ და ასეთი ნამდვილად ბევრი იყო. თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ სხვა ქალაქი აირჩიოთ და სხვა ქალაქის ნაძვისხეს უგულშევატკივროთ, ეს თქვენი გადასაწყვეტი და თქვენი არჩევანია. დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა, დავიწყოთ თქვენი ხმა, წლევანდელი 2019 წლის ბოლო გამოშვება, რადგან წელს ბოლო ხუთშაბათია და მომავალ წლამდე უნდა დაგემშვიდობოთ და დავიწყოთ ქველმოქმედებით, დავიწყოთ კეთილის საქმით, რომელიც ასე გვაკლდა 2019 წელს და ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრება უკვე თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენმა გადაცემამ შეცვალა, მათ რაღაც ნათელი დაინახეს და რაღაცნაირად ერთი კარგი საქმე გავაკეთეთ. აქტიურობენ ჩვენი მოქალაქეები, აქტიურობენ იმიგრანტები, ეხმარებიან ამ ადამიანებს და რაღაცნაირად ცდილობენ გაულამაზონ მაცხოვრება და რაღაცნაირად იმედი ჩაუსახონ, ასე ვთქვათ, ამ ახალი წლის წინა დღეებში. ნახოთ სიკეთით სავსე რეპორტაჟი. ხავს თხოვდი რომ დამეხმარეთ წამლები თქო ახლა არ ვიცი რა გავაკეთე მე თვითონაც ძალიან მტკივა ფეხებით ელიზა ფხული წყალში მტკივა რომ ვითევსო არ ვიცი მის თხოვთ ახმარება და შენ Arkhi, მადლობა ყველაფრის. თქვენ არახმასაც ვერ მივატვდიდი, მადლობა. მიხარიოთ თქვენ საკითხმარით მართლა და დიდი მადლობა, მრავალ და ეს წარით. თქვენ როგორც ჩემი შვილები გახარებულები იყავით. ძალიან გაჭირებულები ვართ. ოროლია მატყობს. ან საშუალება გვაქვს რომ ექიმთან წავიყვანოთ. ან ექიმები მოვიყვანოთ ქვეყნის რასაც ხოვულობენ. არა გვაქვს მაგის საშუალება ისვილო. ძალიან გვიჭირს, აი სულ ყველანაირად გვიჭირს, ყველანაირად რომ არ შეიძლება ესე გაჭირებული ადამიანი ცოცხლობდეს ამ ქვეყანაში, აი ამ ქვეყანაში. რა ვაჭამო ამავანტყოფებს, რა მიუტანო. მთელი დღე ცოცხლასაც ჭამენ და ყოველ დღე შვილო სუპი, გუშინ წინ გაუკეთე, გუშინ წინდელი სუპი ჩავდა. ნუნუ ბებო როგორ ახართ? ნელა გაიხარე გამრავლა. საჩუქრებით მოვედით თქვენთან. გამოგიგზავნეს. მოვდა გაიხარე. მშობლები გყავს შვილო. ერთმა გაახაროთ. არა ჩვენაც ცეღარები, იმ ჩვენ შვილებს, მშობლებს და შვილო. კარგად აკავდეთ პრობლემით. თქვენს თუ კაი გადაიარეთ,
ყველამ დაგლოცოთ, ყველას დალოცვა მოგივიდეთ, არაფერი შეგემთხვეთ, არც გზაში, არც სახლში, შვილო. იყავით მეწლიერები. სიღარიბე არ იყოს ქვეყანაზე, რომ ერთმანეთი უყვარდეთ ხალხს, ეხლა ერთმანეთი აღარ უყვართ ხალხს, აღარებელია, ყველას უჭირს, ყველას გაჭირება აქვს, შვილო. ჩემი ლოცვა დიდი ხანი გეყოფათ, შვილო, დიდი ხანი, რომ ალბათ 100 წლამდე იცოცხლე და იხარეთ და მე ალბათ კიდევ ვიღაცას დაეხმარებით და ისიც დაგლოცავთ ალბათ, შვილო. არ გვაძლევდნენ, მაშინ შიერები უნდა დავხოცო შვილები 24 დეკემბრამდე რა, ეხა დეკემბრამდე რომ დახმარება მოვიდეს. ხანარი ხოლმე გვიჩერდება, ერთხელ 4 თვე შეგვიჩერდა. ძალიან ვიყავით ისე, რომ აი მისიაზე მეტი კიდე 1000-ზე მეტი აგვივიდა. არც მე მუშაობ, არც ჩემი ქმარი მუშაობს. ქალბატონელი მადლობა. კეთილმა ადამიანებმა გამოგიგზავნეს ეს ყველაფერი და ჩვენ ჩამოგიტანეთ. იმედია, რომ ეს პროდუქტი ცოტას მაინც გაგატანინებთ თავს რაღაც პერიოდის განმავლობაში. მადლობელი ვარ, არ ვიცი რა უნდა გითხრა. დიდი მადლობა ყველას გადაუხადეთ, ვინც ეს გამოისახნა. რა ვიცი, თქვენ დიდი მადლობა და რავასახარწეს დასწრებულყავთ ოჯახთან ერთად და როგორც თქვენ გაგიხარდება თქვენ გულებს, ისე კარგად იყავით ყველა, ვინც ეს გამოგზავნა. აუცილებლად იქნება ყველაფერი კარგად არ დაკარგოთ ყველანა. და კეთილი ადამიანების იმედი აუცილებლად. აი ასეთი კარგია, როცა ადამიანებს შეუძლიათ აკეთონ სიკეთე და გაახარონ სხვები. ეხლა კი დავიწყოთ მთავარ თემაზე საუბარი. მიუხედავად იმისა, რომ დასაწყისშიც აღვნიშნე, რომ ჩვენ გვინდოდა შეგვექმნა საახალწლო განწყობა. მაგრამ ეს სამწუხაროდ ვერ გამოვიდა. საქართველოს რეგიონებში ჩვენმა ჟურნალისტებმა იარეს ერთადერთი შეკითხვით. რა ედებათ საახალწლო სუფრაზე და რამდენად არის მოსახლეობაში საახალწლო განწყობა? შედეგი ჩვენთვისაც მოულოდნელი იყო. აღმოჩნდა რომ არა ნაკლებად და არ ვიცი როგორც წეგან აღნიშნე საახალწლო განწყობა და ეს რაღაც სადგესასწავლო ეიფორია ალბათ უფრო რაღაც აი ასეთ ადგილებში რაღაც ლოკალურად შეიძლება შეხვდე. გურიაში ჩავედით, პირველი რეგიონი იყო და აღმოჩნდა რომ იქ საახალწლო განწყობა ნამდვილად ნახოთო ზურგეთ. რა მექნებოდა არაფერი არა ბაბუა. რატო ბაბა? რატო და დაანგრიენ თოხი და ბაზნაკეთები ქვეყანა. მომოვათობამ რა უნდა ქნათ, რა უნდა ჭამოს, მაგინის ქალები ჩათლახების საფრანგეთში მანიკურის გასაცმელად ჩვენი ინტროვა ნახევარი სიმსიმ თოქს ერკვირას არ აქ ნაჭამი. გაძვირებული რომ არის, ხა მას რა თქმა უნდა ყველაფერი გაძვირებულია. ხამსა რომ 3 ლარი იქნება, ახლა გაძვირებულია ბარა. არ ვიცი ბებორა, მექნება რასაც მეიტენ ჩემი შვილი, რასაც მოგცემ მთავრობა. 200 ლარი მომცა და დამთავრდა. ვიყიდე რა წამლები აგერი რაცხა ვიყიდე და დამთავრდა. ბადრიჟანს წევიღებს ახს. გოჯს ვიყიდი მე, ნიგოს ვიყიდი მე, ვერ ვიყიდი 200 ლარი. ახალწელს აგერ უნდა ვიჯდე. მაინც მან შეიძლება 2 კაპიკი გავაკეთო, ვინც ხა შემოვიდეს. რა უნდა იყოს ახალწო სოფაზე, ისე ცეცხლის ფასია ყველაფერი. გაძვირებულია პროდუქტი. ძალიან გაძვირებული და მე არ ვიცი ამ ხალხს რით გაქვს და როგორ გაქვს თავი. ძალიან გაჭირვებაა ყველანაირად. ახერხებთ ნიგოზის, გოჭის წიგნას. ცედა გოჭის საშუალება. ძალიან გაძვირებულია და რატოა ზურგეთში ბათუმის შესადარი ფასები ვერაფერ 10 ლარი. ყველი ეს არის საშინელება. 10 ლარი ყველი რა არის? ლობიო. იმიტომ რომ თავრობა ფულს არ გვაძლევს და რა უნდა გქონდეს სხვა? გაძვირდა პროდუქტები. ბატონო, რა თქმა უნდა, დედა გაძვირდა, ახლა მაი რა თქმა უნდა 2 სიტყვა რომ პროდუქტი გაძვირდა. რა არ არის გაძვირებული? ყველაფერი. მარტო ყველი რო 10 ლარი ეღირება და ხორცი 18 ლარი და 19 ლარი. მოახერხებ 200 ლარით. რამეს ყიდვას ვერ მოახერხებ.
ფასების და ყველგან მასია. მარტო ზურგეთის ბაზარში კი არა, საერთოდაც სახელმწიფოს მით. რა ქვია მით. ყველგანაა ფასების. საქართველოში კი არა ყველგან ყველაფერია. უარესი ამბავია სხვაგან. საფრანგეთში ტლაინგრევა ქვეყანა. პოლონეთში ტლაინგრევა. ამე საქართველოს იზამენ კარგად. ზრდება ყველაფერი. ივანიშვილს მარტო მისთვის უნდა და სხვისთვის თუ უნდა რამე არ უნდა. აცხაულ კაპიქს სალიერკას იძლეოდნენ თუ მას იძლეოდნენ რა ქვია ბენზინს თუ დაცხა სასუქს ყველაფერი მოსპო მაგა. აქანე არაფერი არ იქნება და მაივითხრე რომ წავა მე შეიძლება იყოს რა. 20 ლარის ღირსოს და 3 ღირსოს და 4 ღირს ყველანაირი ფასები. ინდაური? ინდაურში იმით ამიხედვით. ხალხი ყავთ არის ვაჭრობა. არა, მთელი დღე დაკრუკუტულია კანი. აი დღეს რამდენი ვარ? აი ერთი კაპიკი არა. და რას ხო 2 კაპიკი მქონდა დახმარება იგის მომიხსნეს და წამალს ვერ ყიდულობ და კანი და კი ვარ დავამწყობებული ყველა. სადა ხალხი არა თუ შეგადები. გაჩერდი 1 საათი და თუ იქნება ერთი კაცია. და რას ფიქრობთ რატო არ არის ხალხი? რატო არა და ფული არ აქვს და რა გრას. ფული არ აქვს და რა ჯამოსკი. სამსახური არ აქვს. სამუშაო რა ყველა ახალგაზრდები აღოწებულია გზაში და რა უნდა ჭამოს. ფასები მომატებული აქვს პროდუქტს როგორ ფიქრობთ? ვერ ხედა? ვერ ხედავ მართლა. ბევრი არაფერი ამ ფასების გათვალისწინებით. გაძვირდა პროდუქტი? კი ძალიან. და თქვენი აზრით რამ განაპირობა ფასების ცვლა? რა ვიცი, მთავრობა რა გვაქვს რა გქონდეს. ფული ჩვენ არ გვაქვს, სამსახური ჩვენ არ გვაქვს. სამუშაო არ გვაქვს და არაფერი. ყველაფერი ძვირია, რაც რომ გვაქვს, ყველაფერი ძვირია. ხალხს არა აქვს შეიძლება რომ რამე იყიდოს. ქალმა ამაწონია ყველი აგერ და დატია. იტირა რომ მე ვერ მივცემ ამ ფასს და წევიდა. ეს თავრობა ყველაფერი და შეიცვალოს. აწყობილ ქვეყანაში ყველაფერი დაინგრა. რა ვიცი მე რაც ხომ იქნება საშუალება იგი მექნება. ფასები მომატებული აქვს პროდუქტს? როგორ არა? ვერ ხედავთ? გითხულობთ ფასებს საერთოდ თქვენ? ხალხი ყავთ არის ვაჭრობა? არა, სადა ვაჭრობა, სადა იგი მთელი დღე 20 კონა კინძი მაქვს და იგი ვერ გაუყიდე და აი ვაჭრობა და რამდენი ივაჭრეთ მაგალითად? აი ვაჭრ, ვალარი და მთელი დღე ჯახის ქალი და იძუბნება აქა. ყველას უჭერს ვინა დალხინებული ახლა თუ ხარ მთავრობაში და იპარა მილიონებს არის ფული თუ არა და ხალხს უჭერს ძალიან ყველას ყველანაირად. აი საჭმელი და კაი ღვინო და რაც ხაზლობა და კვერცხი და მეტი რა უნდა იყოს. პროდუქტებს ძალიან ბევრი აქვს მომატებული. თქვენ თუ ახერხებთ იმის ყიდვას რაც გინდათ, აი ნიგოზი, გოჭის. არაფერს მაგნაირს არაფერს. მოკლედ ასე ხვდებიან ახალ წელს გურიაში. მაყურებელს კი უნდა შევახსენოთ ჩვენი ინტერაქტიული გამოკითხვის შესახებ, რომელიც შეეხება ქალაქებში განლაგებულ ნაძვის ხეებს. თუ კი მაგალითად ეს ნაძვის ხე მოგწონთ, შეგიძლიათ ჩვენი ინტერაქტივის შეკითხვაზე დარეკოთ თბილისზე მითითებულ ნომერზე და ხარი დაუჭიროთ აი ამ ნაძვის ხეს. არ ვიცი. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ გვაქვს კონკურსი ნაძვის ხეებს შორის. კონკურსი და თუ კი რომელიმე სხვა ქალაქის ნაძვის ხე უფრო მოგწონთ, შეგიძლიათ იქ დარეკოთ და იქ დაუჭიროთ ხარი და ერთ-ერთი ასეთი ნაძვის ხე არის რუსთავი, ხო? საბჭოთა ვარსკვლავით დამშვენებული. კი. რომელიც მე არ მომწონს, იმიტომ რომ მე ქუთაისი მირჩევნია. გასაგებია რუსთავი. როგორ ხდება ახალ წელს რუსთავი? რა ეკნებათ ახალ წელს რუსთაველებს საახალწლო სუფრაზე? გურულებისგან განსხვავებით ახლა საკალანდე გოჩს ალბათ თვითონ ვერ გაზრდიან. ქალაქია, ურბანული ცენტრია მაინც. მაგრამ მაინც ნახოთ რა განწყობით ხდება მოსახლეობა ახალ წელს. პირველ იანვარს დაბადებული კარგა უნდა შო. კი ლოცავთ. რა გექნებათ საახალწლო სუფრაზე? წინილი. გებიძები. მათაიძულოვა. წინილი. და მეტი არაფერი რა უნდა მქონდეს შეიძლება. არ მექნება ეგა თუ არა ეგაც. მომეცი. არა მომეცი თუ მადლი არა. რატომ ვერაფრის ყიდვას ვერ ახერხებ? არა რა უნდა ვიყიდო შეიძლება ერთი მითხარი. აი მეტი კი არა მაქვს. ხო. მე შენზე მეტი მქონია. ხო. 4 წელიწადი არა უმუშაობ. აბა რა უნდა ის. რა გექნებათ საახალწლო სუფრაზე? არაფერი. პენსია მაქვს 200 ლარი ეგ არის და თვითონ თვენდე სადამ ყოფნის. ივანიშვილმა გამომიგზავნა ფული. რამდენი? ვერ დაგითვლია ჯერა. ყველას უჭირთ. ნაგავში იქექება, რო გამოდის ჩვენი მერი და კარგათა ვარ კარგად, საიდან არიან კარგათა? გამოვიდეს ხალხში იკითხოს, როგორაც ცხოვრობს ხალხი. მე ხუჭაჭი რა მინდა?
წამლებს მოემატებიან ხალო 10 ლარიან წამალს მოემატა უკვე 16 ლარი გაქვს. ვაჭრობა გააქვთ? აღარ მაინტერესებს თქვენთან ლაპარაკი. როგორ შევძლებ ისე? სხვანაირად ვერ არის. აი რამდენი ლარი დაგჭირდებათ? სუმცირე რომ იანგარიშო 300 ლარზე ნაკლები, აი სუმცირე. ისიც სავარაუდო. და მოახერხებთ ამ 300 ლარის შოვნა? აი როგორ იქნება თქვენი საახალწლო სოფრა? ახერხებთ რამის? პენსია არ არის რა, არის კაპეკებზე მაშვები, წვალობთ. რა, ამ პენსია გადავიხადო ქირა. თუ ისინი გავაკეთო, საჭმელები ვიყიდო. რაც გვაქვს ისიც არ წაგვართვან თუ არა მომატებაზე ალაპარაკ. როგორ ხვდებით ახალ წელს? ძალიან ცუდად. მატობებო? აბა რომ მქონდეს ავანტყოფი შვილი მღა 1 კილოს ვიყიდი ხახტა? ფასები რო გაიზარდა, რატო ჩემი პენსია არ იზრდება? და იქ რო შეხედარ და ჯიბეებს ისქელები, აი იმის ბრალი იმათ უნდა იქონდეს დვარესები, მილიონები და მე პურიც ვერ ვიყიდო ახალი წლისთვის, ხო? საჭმელი არა გვაქვს, გათბობა არა გვაქვს, ფული არა გვაქვს, სამუშაო არა გვაქვს, სიცოცხლე არა გვაქვს. რა გვაქვს? არაფერი არ არის ამ ქვეყანას. რა უნდა მოაპენსიო ისა ნახევარი უკვე ნისიაში მას ახები. ძალიან გაზრდილია ფასები, არ ვიცი, კატასტროფულად არის გაზრდილი ნამდვილად ფასები. სიღარიბია, სიღატაკია, მოკვდა ქვეყანა და იქცა ქვეყანა. პატრონი არაფერს არ აყავს. რა ცხოვრება მოიდა, ხო, რო შევხდები. ხასაჭირია და ის არის, აბა ხალხი უმუშევარი, წელი ამბავი. რის ყიდვას მოახერხებთ? რა იქნება თქვენ საახალწლო სუფრაზე? არ ვიცი. თუ აი პენსიას ავიღებ რაღაცას ვიყიდებ, მაგრამ ხო გავჩვენები. შვილიშვილებზე სავარაუდოდ წელს თოვლის ბაბუ არ ეყოლებათ. მარტო ხელა ვარ და აი წამლებში დავხარჯე ახლა 32 ლარი. სად შევხვდები, რა შევხვდები? ახლა წლამდე კაპიკიც არ დამრჩი. აბა ოჯახში რო 5 სული ხარ და 5-ვე უმუშევარი იქნებით, როგორ შეხვდები ახალ წელს? ძალიან ცუდად ხვდებით. ვერაფერს ვერ ავყიდულობთ ფაქტიურად რო სიმართლე გითხრათ რა. ძალიან გვიჭირს. იგივე გითხრეს ადამიანებმა. ყველა ეხლა ნორმალური ადამიანი ისე ილაპარაკებს, დანარჩენი რა ვიცი. 2% თუ ცხოვრობს რა, ესეც ჩვენი მთავრობა, დანარჩენი აბა ვინ. მოკლედ, ასე ხდება ახალ წელს რუსთავი. ჩვენ კი მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენი ინტერაქტივის შესახებ და იმ ქალაქების შესახებ, იმ ნაძვისხეების შესახებ, რომელთაც ერთმანეთს შევაჭირებთ ამ საღამოს. ესენი არის. გამონათვალი იწყება თბილისით, რომელიც უკვე ცნობილია, რომ დაჯდა მილიონ ლარზე მეტი, განათებებიანად კი თითქმის 2.600.000 დაახლოებით, ცოტა აკლია. შემდეგი ქალაქი არის გორი, სადაც ძველი ნაძვისხე ამოიღეს და შეეცადნენ გაცილებით უფრო მოკრძალებულ თანხებად ეს ყველაფერი გაეკეთებინათ ახალწლო განწყობას შეექმნათ. კიდევ ერთი ქალაქი არის მცხეთა, შეგიძლიათ დაურეკოთ მცხეთას და მხარი დაუჭიროთ მცხეთის ნაძვისხეთ, თუ კი ეს მოგწონთ. კიდევ ქუთაისი, ჩემი ფავორიტი, სულ რაღაც 21,000-ად ულამაზესი ნაძვისხეა. შემდეგი არის ზუგდიდი, რომელიც შედარებით მეტი დაჯდა 101,400 ოღონდ. ამ თანხაში იგულისხმება განათებების და საერთხალხო მორთულობაც. შემდეგი არის ბათუმი 45,000 ლარამდე დაჯდა, ბათუმის ნაძვისხის მორთვა ახალი დეკორაციებით. საკმაოდ ნორმალურად გამოიყურება. მე ვიტყოდი, არ ვიცი ჩვენი ბექგრაუნდის ფორმის შემხურე, რამდენად ჯრება ეს ყველაფერი. ესთეტიკაში რუსთავი არის. ყველაზე იაფია რუსთავი. 4,805 ლარი დაჯდა, სულ რაღაც და ალბათ ნაძვისხესაც ეყო. და ბოლოს ახალციხე, ბოლოს არა, ახალციხის ნაძვისხე, ავსი ჯავახეთში თუ ცხოვრობთ და თუ მოგწონთ თქვენი და გინდათ რომ თქვენი რეგიონის ნაძვისხემ გაიმარჯვოს ჩვენს მცირე კონკურსში, შეგიძლიათ აიღოთ ტელეფონები, დაარეკოთ ზარი უფასო და თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ. ბოლო თელავში ნაძვისხისთვის საერთოდ არ დაუხარჯავთ ფული, ბიუჯეტმა მხოლოდ დაფარა განათებების და ქალაქის მორთვის ხარჯები. აი ასეთია ის ნაძვისხეები, რომელთა შორისაც კონკურსი გვაქვს გამოცხადებული, დაარეკეთ იმ რეგიონებს კი და იმ ქალაქებს, რომელთა ნაძვისხეები ამ ჩამონათვალში არ მოხდა, უბრალოდ აირჩიეთ თქვენი ფავორიტი და მიეცით ხმა. გადაცემის ბოლოს ჩვენ აუცილებლად გამოვარკვევთ იმ ნაძვისხეს, რომელიც არის მოსახლეობისთვის ყველაზე უფრო ლამაზი. თელავზე უნდა ვთქვა, რომ მე მგონი, რომ გურჯანელები მაინც და მაინც არ დარეკავენ თელავის ნაძვისხეს.
არასდროს მხარს არ დაუჭერენ, ნახოთ, თუმცა შეიძლება, ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ეს ხომ წინათ საახალწლო დღეებია და ყველაფერი შეიძლება მოხდეს. მოდით გავაგრძელოთ ჩვენი გადაცემა ნათია, გადავინაცვლოთ უკვე დუშეთში. სადაც ნაძვისხე ჩვენ არ მოხდა ჩვენ კოლაში, მაგრამ ალბათ ექნება დუშეთსაც ნაძვისხე. ალბათ ექნება, მაგრამ საინტერესოა ექნება თუ არა ნაძვისხე ან საახალწლო განწყობა დუშეთელებს და მთიულეთელებს თავის სახლში, თავის ოჯახებში. ნახოთ როგორ ხვდებიან ახალ 2020 წელს დუშეთში. ცხოვრობ ამ ვაგონში. ყავს გოგო. აი ეს პენსიით გვისჩენ თავს თუ თავისჩენა ქვია. გოგო წალამარა ცუდად მიხდება. ეს დახმარება მქონდა, ესეც მოხსნეს. ახლა ის რაღაცაა, იცოდა რაღაც. მაინც აგზის ფული მაინც. და წამალილები ხო საერთოდ ესე ჯვირია და ვერ აყიდულობ. ესე გაჯვირებული ისა ესა, ვერ აყიდულობ. ეს რაღაცას აყიდო, ქვილი რო ვიყიდო, იწვირვანისა აღარ ამჩები. იპესოკი იქ, მარილი იქ, დროჟი და ასე და ასე. იმ წუთში არ არის ფული ავიღებალსა და მე პენსიიდან დავადება, ან როდესაც დავადება ვიცი. აი ესე გამაქვს თავი რა, პენსიით უფრო. ამ სოფელში ყველას უჭის, მე კი არა მარტო. მაგრამ მე როგორც ხელმარტოკელა სხვანაირად მიჭის. არაფერი მეტი არა მაქვს. როგორ ხვდებით ახალ წელს თქვენთან? ხვდებით და მშივრები. როგორ ხვდებით სხვა? არაფერი ჩვენ არა გვაქვს და ფასები იმხელათი აწეულია, რომ ვერ გაწდება კაცი. აი სუფრაზე რა გექნებათ ახალ წელს? ხიკალი სხვა რა მეკნება. ლამარა როგორ გაიხდა? ახალ წელს რომ შევხვდეთ, არა, ოჯახებში უნდა დაიარონ ის გაჭირებულ ხალხი ვართ. დაიარონ რა საკვებებით ვიკვებებით. მაშარ ვაგინო ხალხს მთავრობასა, უნდა ვაგინო. აგრემს გენაცვლები წამოდი მოგცემ მისამარცა თანიანკაში ცხოვრობ რაც ამაკ არა მე დაინახამ არაფერი პური ყველი და ამდენიმე კონფეტი გაიზარდა ქალბატონო ფასები პროდუქტები ისი იმას ვფიქრობ 1 კილო შოკოლადი თუ მექნება ძმის სულს ფიცავა რომ ბავშვები შვილიშვილებს შევახვედრო აი ეს დღევანდელი ცხოვრება ნახევარი კარგი ღმერთმა ყველას ხელი მოუმატოს ნახევარი მდიდრულად არის, ნახევრად მეტი წილი გაჭირვებული. აბა ვიქნება ღარიბული სუფრა რა. საერთოდ გვექნება. ისეთ გაჭირვებაში ვცხოვრობთ. პროდუქტების ყიდვას ახერხებთ, ბებო? ვერა. ჩვენ მაგალითად ვერაფრის ყიდვას ვერ ვახერხებთ. გამორჩეულს. და ვფიქრობ, მეტი წილი მოსახლეობა ასია. აი, ხო ხედავთ რები მაგნაყიდი, საჭმელი არაფერი. აი საახალწლოდ რის ყიდვას მოახერხებთ? რა ვიცი, შეიძლება ერთი ფარში ვიყიდო, შეიძლება 2-3 კომბუსტო ვიყიდო, გავაკეთო რა, ბალღებს არ დავაჩაგრო. გაჭირდა ყველაფერი, გაძვირდა ყველაფერი, ხელფასები არაფერი არის. 200 ლარი მაგ პენსია, იმასაც ჩემ შვილიშვილებს ვახმარებდა და ჩემთვის ვერაფერს ვერ ვისავქნი, რომ ბავშვებს არ მოვაკლოთ არაფერი. რა მექნება არაფერი არ მექნება, ერთ კათავს დავაკლავ. ტოლმა და ხო, ფინკალს დავაკეთებ ტოლმასა და ეგა. მეტი არაფერი. კბილეურს ვიყიდი და წავიღებ. აი გაიზარდა ფასები წინა წელთან შედარებით ბაზარში. მაგრამ ძალიან ორმაგად გაიზარდა, ორმაგად. ვერაფერს ვერ ეყიდი რო გინდოდეს რა. თევში მივეცი 7 ლარი. ერთი თევში მივეცი 7 ლარი. აღარ მინდა ერთი თევზი მეთქივით. ამდენ სახერხებთ რომ დახარჯოთ საახალწლოდ. ახლა ერთი 10 ლარი, მაგ 10 ლარისა უნდა ვიყიდე. არა, პენსია ავიღე შულო და ისა. ესად ვალებში დაურიგე და 45 ლარი დამჭა. 45 ლარით როგორ? ნიდაური გოჭი, ხართამი, რა ვიცი, ყველაფერი თუ შეიძლება, რაც შეიძლება სახში ყავდეს. სახში უნდა იყოლიო, სოფელი ძლიერია. ახერხებთ ყიდვას პროდუქტები. აი, შეძლების დაგვარად. თუ არ და სახში ვსვით. კი, ცოტა გაჭირვება არის, მაგრამ საჭმლის ფული გვაქვს. რა გექნებათ საახალწლო სუფრაზე, რო გითხრით? ქათამი, ნახევარი ინდაური, ნახევარი გოჭი. რა არის საკმარისი? აბა გავიდნენ ან
ხორცი იყიდონ, ან ყველი იყიდონ, ან თაფლი იყიდონ. აბა ერთი გადაიანგარიშეთ, რამდენი შეიძლება. ძროხის ხორცი ღირს უკვე 16 და 18-მდე წავიდა. და ღორის ხორცი კიდე 13-დან უკვე. ხო და აი როგორ რამდენი შეიძლება? 50 ლარისა მაქვს ახლა გადადებული, რომ ცოტა რაღაცა მცირეოდენი ბავშვებს გავუკეთო საახალწლო საჩუქარი. აი რისი ყიდვა შეიძლება 50 ლარად საახალწლო სუფრისთვის? სუმცირე, ალბათ 1 კილო მანდარინი, კამფეტი 9 კილო, იმიტომ რომ ვერ შევწდები ისეთი ფასები ადევს 10 ლარი და 15 ლარი შოკოლადებს. ვერ შევწდები რომ ნამდვილად შევიძინო ეს რაც აუცილებელია და ოჯახი დავაკმაყოფილო. აბა არაფერს ვერ ვიყიდი, მთავრობას ველოდები რომ მანცან რამეს უფასო სასადილო რო არის, იქ დავდივარ და იმართი მეძე ვარ შვილი. ძვირია, ძვირი. გაორმაგებულია ლამის. ორმაგი არა, მაგრამ საკმაოდ მომატებული ფასებია. ჩამოწვა სიბნელე და ეგ არის რა, всё დამთავრდა. რომელი ახალწელზე ხალხს რა ახალწლება რა. აი თუ იმას ახალწლება, წელი დამთავრდა, წელი დაიწყო ახალი რა. ასეთი იყო დუშეთი და ეხლა გადმოვინაცვლოთ დედაქალაქში, მაგრამ კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებლებს, რომ ჩვენ ნაძვის ხეების შეჯიბრი გვაქვს, კონკურსი გვაქვს გამოცხადებული და თუ გსურთ, რომ ჩამოთვლილი ქალაქებიდან რომელიმე ნაძვის ხემ გაიმარჯოს, დღევანდელ გადაცემაში აუცილებლად უნდა დაარეკოთ, იმიტომ რომ ზარი უფასოა, ჩვენთვის კი მნიშვნელოვანია გავიგოთ მოსახლეობისთვის, რომელი ნაძვის ხე არის უფრო ლამაზი. ფაქტია, რომ თბილისი არ მოწონთ. თბილისი არ მოწონთ, არ ვიცი, ეს არ ვიცი. მეც ახლა ვცდილობ ნათია მეკითხებოდა მოგწონს თუ არაო, მაგრამ არ ვიცი, მე ვცდილობ დავინახო საუკეთესო ნაძვის ხეში, მაგრამ ნუ ჯერჯერობით ვცდილობ. დღეს თერმის განმავლობაში სოციალურ ქსელში ვკითხულობდი მე, რომ ადამიანები წერდნენ რა შეუკვეთეს და რა ჩამოვიდაო და მე მგონი ეს შეუკვეთეს და ეს ჩამოვიდა. ნამდვილად ეს შეუკვეთეს და ნამდვილად ეს ჩამოვიდა, ნამდვილად მილიონი დაჯდა და ნამდვილად ასე გამოიყურება. თქვენ კი შეგიძლიათ თქვენი აზრი და პოზიცია დააფიქსიროთ უკვე ჩვენს გამოკითხვაში და რა ვიცი. ქუთაისში ჩემი პირველ ადგილზე ჩემი ფავორიტი ნაძვის ხეა ქუთაისი, ამის შემდეგ არის ბათუმი. ასე რომ იაქტიურად არ ჩამორჩეთ ამ ორ ქალაქს, დააფიქსირეთ თქვენი აზრი, რომელი ქალაქის ნაძვის ხე უფრო არის ლამაზი. ბოლო ადგილზეა მცხეთა და ბოლოს წინ არის თბილისი. ძალიან სამწუხაროა, რომ დედაქალაქის და ქვეყნის მთავარი ნაძვის ხე ასე არ მოწონთ. და ნახოთ როგორია საახალწლო განწყობა უკვე დედაქალაქში, რას ფიქრობენ თბილისელები და როგორ ხვდებიან ისინი ახალ წელს. ძალიან კარგად, უფულოდ. უხორცოდ. ძალიან მაგრად. აი ჩემი ახალ წლის სამზადისი. ერთი უკვე 9 კილო რას ეძახიან სმეტანა. ეს ნამცხვარი და პლუს კიდე კალბასი ვიყი. აი ეს ფოთლი ლიმონადი. ახალ წელს როგორ ხვდებით? როგორ ხვდებით და ივანიშვილი გვაძლევს ფულს, ბევრს. არც ივანიშვილი არ გვაძლევდა და არც არავინ. ნუ გეშინია, ყველა თავისთვის იბრძვის, იქ ჩვენთვის არავინ არა. ჩვენ გაჭირებულები. დაგვაქვს ყველი და რაღაცა ვწვალოთ მარტვილიდან აქ და ჩვენი რო გავყიდო იმის საშუალებას არ გვაძლევენ. აი ესე შეხვდა ზევით მძიები ყველა ხალხი, ახალ წელს ჩვენ რო ხვდებით და მე პირადად. აქ სულ ყველა არის დამშეული ხალხი. всё. ცარალა პურზეს ხალხი 95%. საახალწლოდაც? საახალწლოდაც და ყოველ დღე და ყოველდღიურად. ფაქტობრივად მშიერი ხართ მაგას ამბობ? მშიერი ვარ, ნახდათ მშიერი ვარ. ვაიმე როგორ შვილო სასაულად. არაფერი ყველაფერი ჯერ დავდივარ და ვერაფერს ვერ ავყიდლობ. სასაული ფასებია. რა უნდა ვქნათ არ ვიცი. გაგვიჭირდა ცხოვრება. უბედურად. რატომ? იმიტომ მათხოვარი ქვეყანაა და ჩვენც მათხოვრები ვახდით. არქად, მე რა ვიცი, რას მოგვიტანს ღმერთი, ისე დახვდები. თავრობის იმედი არა მაქვს, მებო. 91 წლის რატომ არ გაქვთ თავრობის იმედი? ვიცი, არ პენსიას გვიმატებენ, არც არაფერი, მებო თუ არა, მაგის ბალეში კი მაგარი ვიყავი იმ კაცის. ის არის ჩემი ზახალეს მეზობელი იქა. როგორ ხვდებით ახალ წელს? ცუდად. რატომ? იმიტომ კაი ცხოვრობა და იმიტომ. თავრობამ გაუხარო თვითონ ახალი წელი და ხალხი ახალი წელი მოდის და დედიან ხალხი. კაი ცხოვრობა რა გექნებათ ახალ წელს უფრაზე? არაფერი. აბა როგორ ვიცხოვროთ?
მე პენსიონერი ვარ. აი როგორ ვიცხოვრობ? ხალხი ჭირს, ახალი წელი მოდი. ახალ წელსაც არ გაქვთ საშუალება რომ შეიძინოთ რაიმე სადღესასწაულოდ და აღნიშნოთ? აიცა რა. რამოდა შეიძლება, აი რა. ახო. ეს მთავრობა აუცილებლად უნდა წავიდეს. გაჭირვებით ჩილო, როგორ ვეზადებით აბა ხნიერი ხალხი. ჯერ ახალგაზრდებს ვიკეთეთ და ხნიერი ხალხი როგორ ვიქნებ? ფასება მოიმატა წინა წელთან შედარებით პროდუქციაზე. საგრძნობლად. ცოტა კი არა, საგრძნობლად მოიმატა. გაიზრდილია ფასები? არა. საქართველოში ყველაფერი კარგადაა. უი, არა და ჩვენ პირიქით გვითხრეს. არა, ჩემთვის არა, ჩემთვის ყველაფერი კარგადაა დადებითად. თქვენ წადით საზღვარგარეთ, თქვენ წადით რუსეთში და ხალხი დამშეული იქნახეთ. ფასები გაიზარდა წინა წელთან შედარებით. ძალიან გაზრდილია. ძალიან რა უნდა იყიდო? გინაც ფული ქონდეს პენსიაზე. ერთ დღეში წახვალ და რაღაცაზე გინა იყიდო, всё, წავიდა ის პენსია. ხილი სარსან იყო 70 კაპიკი, ვაშლი. ეხლა 2.5 3 ლარი. ყველაფერი ძვირია. სულ ყველაფერი ეგე ვინო მაღაზიაშია აზაილება. როგორ? ცხოვრება აზაილება ეგრე. რის ყიდვას მოახერხებთ? საკმაოდ გაძვირდაო პროდუქტიო გითხრეს. ძალიან ჩემო კარგო, როგორ მიყვარს თქვენი ტელევიზია, როგორ მიყვარს. ყველაფერი ძვირია, რა ვქნათ, აბა. აი რა თანხაა საჭირო იმისთვის, რომ საახალწლოს უფრა გაიშალოს? 1000 ლარი ნამდვილად. ახალ წელს როგორ ხვდებით? არა უშავს, საშუალოდ. არ ძალიან კარგად, არ ძალიან ცუდად. რომელი არხია? მთავარი არხი ვარ. ო, შემოგევა ჩემი არხია ეგ. ჩავთავწერე, მაგია პირველი ჩემი არხი. რასაც აჩვენე ყველაფერი ნაღდია რა, არ ჯერათ ამბობა და სულ ესე იგი სულ ნაღდი გადაცემა არის, მართლა მომწონს რა. მყავს 5 შვილი. ან მქონდა ბინა და შემოვედით აქ მე მყავს აქ ახლა ვარ 8 სული. პატარა ჩემი შვილები, ჩემი ოჯახით ვარ აქ შემოსული. არც წყალი მაქვს, არც ჩუქი მაქვს, არც გაზი მაქვს. უკანასკნელი მძიმე მდგომარეობა არის. ჩვენი შემოსავალი არის სოციალური. მეტი არაფერი 60 ლარი. ხან სულ ისე რომ კაპიკი არა გვაქვს და ის რომ ხან ვის გამოვარდნე, ხან ვის რომ ელემენტური ბავშვებს მოუწონოთ და ვაჭამოთ. დღეს არაფერი არ გვიჭამია. გუშინ ბრინჯი მოვხარშეთ და ის. ხორცი რა უნდა მოხდეს, რომ ხორცი ვიყიდოთ. აი ახლა უნდა გავაკეთოთ კარტოფილი, რომ ბავშვებს ვაჭამოთ და რომ მოვლენ იმათაც ვაჭამოთ. იმდენს ვცდილობ ჩვენ არ ვჭამოთ, მაგრამ ამას ვაჭამოთ. ცოტა შეშა გვაქვს ჭრით, რომ ბავშვს არ უნდათ ფეჩი. დასახვება დედაქალაქი ახალ წელს, აი ამ ნარდვისხესთან ერთად. თქვენ კი შეგიძლიათ გაწყობა როგორც ჩანს მარტო აი ამ ტერიტორიაზე იგრძნობა, აი ამ საახალწლო სოფელში, რომლისთვისაც მერიამ საკმაოდ ბევრი გადაიხადა, მაგრამ გულწრფელად განათებები რუსთაველზე, რომელიც არის ის მომწონს, ნარდვისხისგან განსხვავებით. მოდი ძალიან მოკლედ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ კონკურსი გრძელდება, უნდა იაქტიუროთ, უნდა დარეკოთ და თქვენი რეგიონის ნარდვისხეს მხარი დაუჭიროთ. შედეგები როგორია? გონი სხვა რეგიონისაც მაიზაუჭირეთ, რომლისაც მოგწოთ. ამ დროისთვის ხო მოდი წავაქეზოთ ცოტა. ქუთაისი ლიდერობს და მეორე ადგილზე არის ბათუმი. ანუ აჭარა იმერეთთან აგებს, ასე რომ შეიძლება აქ რაღაცა მცირე დასავლური დერბიც ვიხილოთ. ზუგდიდი შეიძლება რომ ვთქვათ ცოტა აქტიურად და ტემპერამენტით ჩაერთონ თავის ყველაზე მთავარი თბილისში არავის არ მოწონს ეს ნაძვისხე ხალხო. ხო, აი ეს არის ძალიან საინტერესო. აი ეს არის ძალიან საინტერესო, რომ ბოლოდან მეორე ადგილზეა. ხო. ტრენდული ნაძვისხე რატომ არის ჩვენს გამოკითხვაში ვთქვათ. ხო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ და არ მოგბეზდება ამის თქმა, რომ ზარი არის უფასო, უბრალოდ აირჩიეთ თქვენ ქალაქი, რომლის ნაძვისხეს მოგწონთ და დაარეკეთ. ჩვენ კი გადავინაცვლოთ მთიულეთში. გადავინაცვლოთ მთიულეთში, სადაც მოდი ასე ვთქვათ, ახალი წელი არ უხარიათ, არ ეზეიმებათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემა დაუგროვდათ ამ წლების განმავლობაში და მომდენო წელსაც ძალიან ბევრი კითხვის ნიშნი, ძალიან ბევრი ეჭვებით და ძალიან დიდი შიშითხვებია ნახოთ მთიულეთში, როგორ თასანაურში უბრალოდ როგორ ხვდებიან ახალ წელს და რა განწყობა აქვთ იქ. არ არის შემოსავალი არაფერი ამ მთავრობის ხელში. დამთავრში ძალიან გვიჭირს. არავინ ჩვენ არ გვეხმარება არაფრით. მთავრობა საერთოდ არ მოდის, არ გვაქვს ეს ყურადღება. საახალწლოს უფრაზე რა გექნებათ?
ან საერთოდ გვექნება სუფრა. დიდრულად არა შვილი ვარ. ყველაფერი გვიჭირს, როგორც სოფელში, მაინც გვიჭირს ყველაფერი. პენსია კი გვაქვს, მაგრამ აბა ის არის 240 ლარი, არაფერი არ არის. რას შევიძენ შვილი, საი სოფელში თუ რაღაცას ან ქათმებით ცოტა ყავს. ისინიც შეიძლება ქათამი დავკლათ, სხვა ეხლა ისეთი განსაკუთრებული არაფერი. ჩვეულებრივ შვილი ძველებურად როგორ შევხვდებით? რაც აგვაქვს იმით. საშუალოსთვის ალბათ ნორმალურ ოჯახში 300 ლარი მაინც გინდა რომ ტკბილეული და სუფრა და ხილი და ყველაფერი რომ გქონდეს, მაგრამ ჩვენთან ეგპიროვე ეგეთი ფუფუნება მე ეგეც არა გვაქვს მაინც. განწყობილება არა მაქვს, აბა განწყობ. რას ვიყიდი? ვიყიდი რაღაცა შეიძლება კამფედი აფასიანი და ეგ არის დამაბერებინ და დავაბერებ. ეგ არის როგორ შეხვდები გენაცვალი? აბა რა შეხვდები? მუშაობით მე არა მუშაობ. პენსიაზე მე ჩემთვის ჯერ ადრეა. გახმარება მქონდა, დამახმარება მომიხსნეს. ნაკვეთების გულისთვის და იმ ნაკვეთებს დამუშავება არ უნდა, სალიარკა არ არის, არაფერი არ არის. ხალხი გაგიჟებას არის, ამ ხელა ფასები აქვს, ზოგს ერთოდ პური არ აქვს, საჭმელი არ აქვს. ჩვენ 100 ლარად ავყიდულებდით ხოლმე 5 მეშვეკე ფქვილს. ეხლა 50 ლარი უნდა მივცეთ ერთ მეშვექში. თქათამს ვიყიდიდი. ხო, ცოტა მანდარინზე ტკბილეულებდი არაფერი. ძალიან თუ მდგომარეობაში ვარ. ვერანაირად კახასეთ ვერ ახვდები. ძალიან გიჭის. ახალი წლის სუფრაზე რა გექნებათ? არაფერი. კაპიკი ფული არ აქვს. ერთი დრო ხა ყოფს და მაგის იმეზე ვარ. ის ხო სხვა არ გაყვი აღარ ვჭამ მერე. ახლა წედა გენასო, თუ დახმარება არ ავიღე. თუ ფული არ აქვს. მე ვერანაირად აი როგორც ეხლა გვიყურე, ცარელა მაგი და ეგრე შეხვდები ახალ წედად. თუ ადრევადლებდით პურში 50 კაბის ეხლა უნდა მისცეს 70 და 80 კაბიკი. ამანეთი უნდა მის. სუფრაზე ხა ხილი უმთავრესად ხა თუ რამეს ისაც ნისიათ მაღაზიიდან. ნელი არის მარტო არა სახში. არაფერი არ ამყავარ დაელაპარაკო რაღაცა მეზობეთან გავალხმე დაველაპარაკები ხმე რა ეგრე. შვილებიც ესენი ამოდიან ვერთობი მაშინ კარგა ვარ ხმე, კაი მას დავდგები ახასიათზე ლაპარაკში მაშინ. თეორიის შემოსავალი მაქვს 165 ლარი. ეს არ ყოფნის ეხლა აქ აი მაღაზიაში შავალ ხომ რაღაცა მინდა საჭმელი რაღაცა ვერ ვიღებ რომ აი ეკონომით რაღაცა ეწამლებზე ბევრი წამი მიმდის. ეხლა ერთი მეშოკა მოიტანე 2 თვია და სუპურსა ყიდლობა ესე თუ კაპიკი რაღაცა იგი. აბა საჭმელსაც მეც ხო ვინა და ვერ აყილობ ხომ იმის გამო რა. ორსი არ მიჭამება იხანი 1-2 თეცარი რა. თავრობის იმედი აბა რა უნდა მქონდეს მაგათიც ადრე დახმარება მქონდა შემიწყვიდეს მერე კიდე მეორე და მიიჩნეს 30 ლარი მეცი. მარტოობა რა არის ადამიანთან და ელაპარაკოს თუმი ადამიანმა. ძნელია მარტოობა მაინც რა რაღაც. ნათია მე მგონი ჩვენი დღევანდელი გადაცემისთვის ადგილი შევარჩიეთ წარუმატებლად, იმიტომ რომ ჩვენ მინდოდა რომ ქვეყნის მთავარ ნაძვისხესთან ყოფილიყავით, ანუ აი აქ, მაგრამ ცოტა სხვა შედეგებს აჩვენებს ჩვენი გამოკითხვა, რომ ამ ქვეყნის მთავარი ნაძვისხე წელს ცოტა მე მგონი სხვაგან უნდა ვეძებოთ, სხვა ქალაქში უნდა წავსულიყავით. მოკლედ ჩამოვთვლი ქალაქებს და ნაძვისხეებს და რა დაჯდა რა თითოეულ მუნიციპალიტეტს. თბილისი როგორც ხედავთ, ეს არის თბილისის ნაძვისხე, 1 მილიონი ლარი დაჯდა. გორი ძალიან ბევრი წლების წინ ნაყიდი ნაძვისხე, სათამაშოები თბილისმა აჩუქა, გამონაცვალი სათამაშოები აქვს, second hand-ი აქვს და ქალაქით სულ რაღაც 100,000-ად მოორთეს, მცხეთაც საკმაოდ მოგზალებული ესეთი ნაძვისხით წარსდგა ახალი წლის წინაშე. გორი იმსახურებს ახლა იმაზე მეტ პროცენტს ვიდრე აქ მხარდაჭერა ჩვენ ინტერაქტივში. იმიტომ რომ ლამაზია მაინც ნაძვისხე რომელიც ახლა ლიდერობს ჩვენ ინტერაქტივში უბრალოდ ვინ არიან ინტერაქტივში ლიდერობენ არა გულწრფელად ოღონდ ობიექტურად ძალიან ლამაზი ნაძვისხეები ლიდერობენ. ეს არის ქუთაისი რომლის კონსტრუქციაც ძველია თუმცა იყიდეს მხოლოდ ახალი წიწვები და ორნამენტები და ქალაქის ბიუჯეტიდან დაიხარჯა ამისთვის 21,000 ლარი. ასევე ძალიან ლამაზი ნაძვისხეა აქ ბათუმს რომლის არა ზუგდიდს უკაცრავად ჯერდა 101,400 ლარი დაუჯდა ზუგდიდს ყველაფერი საახალწლო მორთულობა. ბათუმს რაც შეეხება ნაძვისხე ძველი აქვს თუმცა განაახლეს სათამაშოები და დაჯდა 52,000 ლარი და ძალიან სამწუხაროა რომ არ არის ლიდერი
შეიძლება ითქვას, მაგრამ პირველ მეორე ადგილს ქუთაისი და ბათუმი იყო. ქვეყნის მთავარი თუ არა, ნომერ მეორე ნაძვისხე მაინც იყოს, ძალიან ბევრი პოტენციალი აქვს და ალბათ ახლა ეს აჭარლებზე და ბათუმელებზეა დამოკიდებული. რუსთავში აქაც კონსტრუქცია ძველია, მორთულობა საკმაოდ მოკწალებული 4500 ლარი დაჯდა, თუმცა მორთულობის რაღაც დეტალები მე და ნათიას არ მოგწონს, იქ საბჭოთა ვარსკვლავები. ახალციხე აქაც ნაძვისხეში დაუხარჯავთ 31500 ლარი, ახალი ნაძვისხე უკიდიათ და 11000 ლარამდე მორთულობაში. თელავში საერთოდ არ დაუხარჯავთ თანხა წელს ნაძვისხეში და არც მორთულობაში, ნაძვისხის მორთულობაში გამოიყენეს ის ნაძვისხე, რომელიც შარშან ქონდა. ასეთია ის კონკურსანტები, რომელიც არიან მონაწილეობენ დღევანდელ ჩვენს კონკურსში, თქვენ რომელი ნაძვისხეც მოგწონთ, უნდა დარეკოთ შესაბამის ნომერზე, ზარი უფასოა, უნდა ითქვას, რომ თელავი უგებს თბილისის ნაძვისხეს. კი, უგებს თბილისის ნაძვისხეს ნამდვილად. ახლა კი წავიდეთ და ვნახოთ როგორ ხდება ახალ წელს ჯავახეთი, კერძოდ ახალციხე და როგორი განწყობით დახვდებიან ისინი 2020-ს. საახალწლო დღის ყიდვაში შესაძლებლობა გექნებათ, რა გექნებათ საახალწლო სუფრაზე? რა მექნება, ბებერხალ რა ექნება, ნეტა რა ჭირი ექნება, გოჭები არ ექნება და რა ვიცი ახლა სოფლის პროდუქტი რამე, ხაჭაპური, მაჭაპური, ასეთი რაღაცეები, გენაცვალოთ. რა მექნება? მე რა ვიცი, ხალი რას გაამზადებს მე ხო არ ვიცი. შესაძლებლობა გააქვთ რომ ყველაფერი გქონდეთ? არა. პენსიონერი ვარ. კაფეთი იქნება, რაღაცა იქნება. სოფლური საჭმლები, კამფეტი, ღვინო, სუმარი რო შემოვიდეს და ბავშვი კამფეტი მიაწოდო. მეტი არაფერი? მეტი არაფერი. რა მექნება? შესაძლებლობა დაბალია. ყველას უჭირს. ყველას საერთოდ გასაჭირია ყველაფერს. ფასები მაღალია. ვაიმე, რა ვიცი, აბა კიდე სოფელი დალოცოს ღმერთმა. სოფელში გვაქვს ჩვენი ნაწარმი. ასე ხილს თუ ვიყიდით და სალთან შემოსულს რაც აქ არ არის და ეგით არა? გააქვთ შესაძლებლობა სხვა რამე რო იყიდოთ? სოფელში ახლა რა პენსია ჩვენ არა გვაქვს, ხელფასი ჩვენ არა გვაქვს. საიდა რაფერი? რა შეიძლება რაფერი ვერ ვიყიდო. არ არის საშუალება. მაგ ჯიბეზია დამოკიდებული, რა მექნება, რა საშუალებაც იქნება, ვიყიდი ყველაფერს. და სხვათა შორის ძალიან კარგ განწყობაზე ვარ, ყველაფრის საშუალებაც არსებობს. ანუ არსებობს ყველაფრის საშუალება? ჩემთვის კი. და სხვისთვის? სხვისთვის ჩემზე მეტია კიდე. რაც საშუალება მაქვს, იმას გავაგეთებ, რაც არა. აჰა, ფასებზე რა სიტყვით? როგორი ფასებია პროდუქტი? მაგარი ფასებია, ძალიან კაი ფასებია. რო ჩავმithვალოთ რის ყიდვის შესაძლებლობა გექნებათ? აი კამფეტი, ტკბილულობა, მეტი არაფერი. არაფერი ფაქტიურად იმენად არაფერი. საშუალება არ აქვს ფინანსურად. თუ რამე ასეთყოთი, მაინც უნდა შევხვდეთ რაც კიდე იყოს, სადღაც სხვანაირად ხდება. რა უნდა ვიყიდოთ? 240 ლარი პენსია გვაქვს, ვინა. მაგაზე ვარ დაყნობილი. და რა მოგივათ საახალწლოდ? ვერაფერს იყიდით? ვერაფერს ვერ ვიყიდით. ისე რა? შევხვდებით ისე? აბა რა ვქნათ? რაც არის გაგეთინგ სახში ხორის არის რაღაცა სუღველა ქათამი არის და ხვოები არის. ანუ სოფლის პროდუქტები. სოფლის პროდუქტები, ხო. ფასები როგორ არის? გაძვირებულია? აბა როგორ სულ ძვირია. შესაძლებლობა რო გითხარი არ მუშაობა არაფერი, მაგრამ ფაქტიურად ყველაფერი იქნება ქართული ხვეც რა არის. მაინც იქ ახლობელია, იქ ის არის, ეგეთი ისა სიტუაცია. ფასებზე რა სიტყვით არის გაზრდილი? ყველაფერი აბსოლუტურად გაურმაგებული. კაი პურმარილი და ღვინო. გააქვთ შესაძლებლობა რომ გქონდეთ კარგი პურმარილი? კი, რასაც შევძი გვაქვს. ისე ჯერ არ გუჭირს. ჯერ არ გუჭირს. არა, ინდაური ახლა არ იქნება, მაგრამ მაინც ხორცო ქათამი იქნება და ინდაური და ეს არა, გოჭი არ იქნება და ისე რაც იქნება, იქნება, საახალწლო სუფრა იქნება. საახალწლოდ რა შეძებ? ხათაშორის ამ პერიოდში ძალიან გვეჭირს. ერთ-ერთი კაცი ვარ. პენსიონერი 5 წელს არჩევ. საახალწლოდ ახლა ცოტა რაღაცა პენსია 240 მეტრი. რა უნდა იყიდო ისეთი რომ ფასები როგორია? ფასები როგორია? ქვის მივეცით 74 ლარი. მარტო ცხოვრობ, არავინ არ ეხმარება. აი საშუალება არ მაქვს, რომ შეშაბიღიდო, რაღაცა გავაკეთო. დახმარებას არ ვიღებ, მარტო ცხოვრობ. აპლიკაციას ვაკეთებ. დანაც კოწახური. წავიღე და 6 ლარი ავიღე. შუქი მივეცი.
6-ის რა არის ზუსტად გამოვიდა ჩემი შუქის ფული. მოვედი ცარიელის სახლში. პური როგორ უნდა ვიღიდო, წამლები მჭირდება, ვერ დავდივარ. გერკულესი ჭამ ეგეთი რამეს თუ მაკარონია ვერ მიშელია. მეზობლები ეხმარებიან ზოგჯერ. არაფერი არა მაქვს. დახმარებით არავინაც არ ეხმარება მე. ესეთი იყო ახალციხე. ეხლა გადავინაცვლოთ ქობულეთში. პარალელურად მაყურებელს შევახსენებთ, რომ გრძელდება ჩვენი საახალწლო ნაძვისხეების კონკურსი რეგიონების მიხედვით და აჭარა ის რეგიონია, რომელსაც აქვს პოტენციალი ყოჩოჩ ბათუმს, რომ ქვეყნის მთავარი ნაძვისხის სტატუსი მოიპოვოს, გამოკრას ხელი. მანამდე ჩვენ უნდა შევთავაზოთ მაყურებელს რეპორტაჟი ქობულეთიდან, სადაც არ ვიცით ჩვენ როგორი ნაძვისხე აქ, არ ვიცი, მე არ მინახავს. მაგრამ ვიცით როგორი განწყობით ხდება ხალხი ახალ წელს და ეს შეგვიძლია ერთად ნახოთ. ძალიან გაძვირებულია ყველაფერი და ცოტა არ იყოს, მე კი არა ყველას ვჭირს შეძენა რამის. რა შემოსავალი გვაქვს და მე როგორმე რაღაცას გავთვლით რომ შევიძინოთ რაღაცები და შევხვდეთ ახალ წელს შევხვდეთ. როგორმე რომ შევხვდეთ ახალ წელს, მაგრამ ახლა იმათ ვერ შევხვდებით გადარებულად, მაგრამ რამდენზეც გაგვხდება ფინანსები იმის დამიხედვით. არანაირი შემოსავალი არ მაქვს და არც პირობები არ მაქვს. ნუ არ გეტყვით, როგორც მინდა შეიძლება ესე ვერ დავაკეთო, მაგრამ შეძლების დაგარეთ რაღაცას მოვახერხო. სურვილით რომ მინდა რომ გაწყვეს უფრო, იმდაინ ვერ გექნება ნამდვილად. რატომ ვერ გექნება? ნუ იმიტომ რომ შემოსავლები ნამდვილად მცირეა. ძალიან გამიჭირდებით, რომ ყველაფერზე ძალიან მომატებული არ ხალხი, მაგრამ ყველა ვცდილობს რომ რაღაც ორი კაპიკა გადავინახოთ იმისთვის, რომ ის სახალხო სოფლას მოხდა. ხორცი როგიძეს ვერ იყით 50%. იმიტომ რომ ძალიან ძვირია ყველაფერი. თუ პენსიას აგერ თავრობა გიმატებს ოცმანეთს, აგერ ვორიმდეს უმატებს. რა უნდა გააკეთოს? შევძლებ ისე რა გაჭირვები. ვერ შევძლებ. ვერ შევძლებ, ნამდვილად ვერ შევძლებ. უჭირს ხარ სოფელში ძალიან გაჭირვებულია ხალხი. ლაფი ცეცხლი ეკიდება და ძალიან ძნელია. წელს შეძლებთ რომ სახელმწიფოს უფრო გააწყოთ ამ გაძვირებული პროდუქტით? მერთმან უხნას რომ ვერ გავაწყოთ. ცოცხალი ადამიანი ყველაფერს ააკეთებს და მოახერხებს. ძვირია დედიკო, ძვირი. და შეძლებთ რომ შეიძინოთ ეს პროდუქტები სახელმწიფოს? შევძლებ პენსიონერი როგორ შეძლებს, აბა მითხარი. ივანიშვილი ამბობდა ასე ვიზამ, ისე ვიზამ, ზაკნა რა ფეხები გააკეთა. ზოგიერთები უმშლიან იმის ნახევარსაც ვერ გასულა, ეს გაშლია ცხელი. ხალი, ლობიო, ჭადი, პური დააწყობ და ეს ასულა. თანაშემზე ტკბილებლობას საუბარი ზედმეტია. რას გაწუდება თქვენი პენსია წელს, რო სუფრაზე გქონდეთ? არაფერს. გაძვირებულია ყველაფერი, ყველაფერი. გაიცნო. არ შეძლონდა საკაფონი ხარი და არ შეძლება და არ შევიდა შეერი. ახალწოდ რატო ისე არ იყო ძვირი? ვერა. რა ფერ უნდა მიცე 20 ლარი ნიგორში, რა ვიცი. არ ყოფილი და ყველაფერი ძვირია, რა ფიქრობ? ამატებენ? რა ეს საჭმელი და რა ეს ახალი წელი და აწ და ახალი. თუ ახალი წელი არ არის. თუ ახალი. საბალივეთი მინდა ვიქცობია მე რა. ჩემთვისაც არ არის ახალი წელი. ახედა. როგორ? ახალ წელს აღარ თველოდები და თქვენ ახალ წელი არ არის. ახალ წელზე გიხაროდეს უნდა რამე ახალ სიყიდი, პროდუქტს მეიტან, იქეიფებ. ახალ წელზე სადაა სალაპარაკი. გეიხერა დღესია თავრობა, გეიხერა. თქვენ როგორ უნდა შევხვდეთ ახალ წელს თქვენი შემოსავლით? მე უკბილოთ. იმის საშუალება არ მაქვს რომ კბილი ჩევიდგა. ეს საერთოდ არ შემიძლია რომ ბაზარში შევიდე. იმიტომ რომ საერთოდ არ მაქვს არც მინიმუმი და არც მაქსიმუმი. პროდუქტი ყველაფერს ძვირდება. თავისთავად უკვე არა ის საშუალება, როგორც თქვა ჩვენ წინა წლებში სუპრას ვიდით, მასე თავისთავად ვეხარ გაშლი იმ სუპრას, რაც კეთდებოდა ადრე. მე სოფელში ვესაუბრე ადამიანებს და მივხვდი, რომ გაძვირებული პროდუქტების ფონზე ამ ადამიანებს ამ პროდუქტების შეძენა არ შეუძლიათ. ზოგს მჭადრაკ და ყველის მეტი ამ ახალ წელს სუფრაზე არაფერი აქვს. და მე მაინტერესებს თვითონ სოფლის გამგებელს რა ექნება ამ ახალ წელს სუფრაზე. თქვენი ფინანსები გაწუდება? როგორც ყველა. არ გაქვთ განსხვავებული სოციალური მდგომარეობა? უკეთ არ ცხოვრობ? შეულებია. ყველას ყველაფერი აქვს ჩემო კარგო, ყველას ყველაფერი. თქვენ ჩემ სოფელში ყავით? სამებაში. ო, ქართული. რატო რაც მინდა ისე გესაუბრები. საფრთხელი ყველა. პირველი ყველა უმრავლესობას ყავს. არ უჭირს აჭარაში სოფელში. არის საჭირო, აბა მიცეი და გოჩი და იმას თუ ვერ შეიძენე, მოყავთ რა.
წინველი ყავთ. საფენელი სოფლის გამგებელს ყავთ. სოფლის გამგებელს ექნება გოჭი ახალწა? არა, არ ვიცი, ნახო. ეს იყო ქობულეთი, ბოლო მამაკაცი კი, რომელსაც მაყურებელი ხედავდა და უსმენდა, იყო ერთ-ერთი სოფლის გამგებელი, რომელიც როგორც მოისმინეთ, საკმაოდ პოზიტიურად იყო განწყობილი ახალწელთან დაკავშირებით და მისთვის პრობლემა იყო მხოლოდ ის, გოჭი ექნებოდა თუ არა მის სოფელში მცხოვრებ რომელიმე ადამიანს სუფრაზე. ასევე ინტერესებოდა იმით, თუ ვინ ჩავწერეთ ამ რეპორტაჟის მომზადებისას და ვინ არა, ალბათ გასაგებია რატომაც, ალბათ იზრუნებდა იმაზე, რომ ამ ადამიანების საახალწლო განწყობა არ გაიუჭებინა, ხო, რომ გაეფუჭებინა. რეალურად რეკლამაზე უნდა გავიდეთ, მაგრამ მაყურებელს უნდა შევახსენო აუცილებლად, რომ კონკურსი ისევ გრძელდება, ნაძვისხეების შეჯიბრი ისევ გრძელდება და ზარი უფასოა და ეკრანზე თუ ხედავთ აი ამ მოცემულობებს, იმ ნომრებს, შეგიძლიათ დარეკოთ და თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ, სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ისევ გრუნდებით. და დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვაგრძელებთ გადაცემას, ეს თქვენი ხმა და წლის ბოლო გამოშვებას ადევნებთ თვალს, ამის შემდეგ უკვე შევხვდებით ახალ წელს და წლის ბოლოს სპეციალური კონკურსი და გამოკითხვა გვაქვს, ვარკვევთ რომელი ნაძვისხე არის ამ ქვეყნის მთავარი ნაძვისხე, რომელი ქალაქი ყველაზე ლამაზი ნაძვისხე ამ ქვეყანაში. ქალაქებს შეგახსენებთ, რომლებიც ამ კონკურსში მონაწილეობს, რა თქმა უნდა, თბილისი და ნაძვისხეს კადრშიც ხედავთ, ასევე არის გორი, ცხეთა, ქუთაისი, ზუგდიდი, ბათუმი, რუსთავი, ახალციხე და თელავი. და თელავი. მოკლედ, თქვენ შეგიძლიათ თქვენი მოსაზრება, თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ ეკრანზე მითითებულ ნომრებზე. ზარი უფასოა, გემოვნებაზე არ დაობენო, მაგრამ თუ კი რამეზე დაობენეს ნამდვილად გემოვნებაა და შეგიძლიათ ამ შემთხვევაში თქვენი ტელეფონი მიდაოთ და დააფიქსიროთ თქვენი პოზიცია, რომელი არის ტრენდული ნაძვისხე და კარგი ნაძვისხე. და ახლა გადავინაცვლოთ გორში, რომელიც ნაძვისხეს საკმაოდ ესეთი. კი, საკმაოდ ლამაზია გორის ნაძვისხე. ამაზე იყო ოპტიმალურადაც ხატახარ. მე რა რომ ნათხოვარი აქვს სათამაშოები. თელავი. თელავში. მე მოპატიეთ თელავი, რომელიც ასევე საკმაოდ ეკონომიურად გააკეთეს ხარჯების ოპტიმიზაცია და ძალიან ესე თითქმის არაფერი არ დაუჯდათ თელავის ნაძვისხე. მაგრამ კახეთში, ხო, ნუ თელაველებს აქვთ თავისი პრობლემები და ხვდებიან ახალ წელს ბუნებრივია ამ პრობლემებით და რა ვიცი, ნახოთ ერთად გავარკვიეთ როგორ ეგებებიან ახალ 2020 ქალაქში. ახალი წლის სუფრაზე რა გექნებათ? რიში შეძენა მოახერხეთ? მე რა გორი უნდა ვკლა და მე დანარჩენი ყველაფერი მექნება. რა თქმა უნდა. გაძვირებულია პროდუქტები? რა თქმა უნდა, ძალიან. ძალიან თელავში ვიყავდი და რაღაც სიძვირია. 500 ლარი ამ ორი მეშოკი ფილი ვიყიდე. ერთი 10 კილო ბრინჯი, 15 კილომდე შაქარი და ვშო წავიდე. პროდუქტების ფასი ძალიან გაძვირებულია. ეხლა პენსია ავიღებ და მოვდივარ და ანგარიშობს, რას ვიყიდით, რას გავაწვი. მარტო წამლებში ძალიან ბევრი წამლები მინდა ორივენი ცუდა თავად. გაჭირვებაა შვილო, გაჭირვება. რა გექნებათ საახალწლო სუფრაზე? რის ყიდვაში? საახალწლო სუფრაზე რა უნდა მქონდეს? გოჭებსა და იმას ვერ ვიყიდი და ჩვეულებრივ პატარა სუფრა გლეხური. რაც სახში მომეძებება და ცოტას ვიყიდი კიდე. გაზეთ გეყოფათ ალბათ პენსია. რა თქმა უნდა. პროდუქტები, საგერად წამლების და წყვილის სულ ყველა გაძვირებულია. ზოგ შეიძლება რო ახალწელს არაფერიც არ აქვს სახში. პროდუქტები გაძვირებულია, არ არის გაძვირებული? რას? ბიჭო, მაგას რა შეკითხვა უნდა? მაგას რა კითხვა უნდა? გაიხალხო რა გახდა პროდუქტები ვერ ახედა. ჯერ წამლებს ვეღარ აყიდო, ეხლა პენსია აყიდა და წამლების ვერ მეყო. რა პროდუქტებზე ლაპარაკი? პროდუქტები სულ არ იმისვდა, ვისაც სხვილი ფული აქვს. ჯერ პენსიით ხორცი იყიდი 20 კილოგის. იყიდი, აი გაკითხები. კარგი იყიდი და მე სხვა არაფერი გინდა. კათან დავკრავ. ოჯახს რა გაგვაჩინია და ცოტ-ცოტ რაღაცასაც კი ვერ თუ ვიყიდი თავს რაღაც მოზნაგი გაძვირებული წესი შევასრულოთ და ეგ არის ჩვენი. ძალიან დაწვრილებული არიან სხვა, ძალიან დაგვიძდა და ყველაფერი. აბა რა უყოთ, უნდა გავუძროთ, მედიკი და არ აგვიქო, ხა. საახალწლოდ შეძერით უკვე რამის შეძენა?
ვერ შევძლებ, აბა ფული არ აგვაქვს აბა. როგორ შევძლებთ აბა? არაფერი ფასი არ აქვს შემოეცი რომაინცა. გაძვირებულია, მაგრამ არის. აი რაღაც მინდა მე მეკითხები, არის რომ გაძვირებულია. ორი ხორცი, გოჭები დავკლავს ამას ეს. ხათა მიიქნება და სხვა რა. ვაიმე, არაფერი. აი გეფიცებით ადამიანი ერთად ერთი ბიჭი მყავს. იმის თავს ოფიცამ და იმის სიცოცხლეს თუ რამე საშუალება მქონდეს რომ მე ემსარჩი ისე ვარ 5 თეთრი არ მაქვს. აი რა უნდა გავაკეთო? როცა ფული არ არის, აბა რისი შეძენა უნდა იყოს, როცა არ აგვაქვს იმის საშუალება. რა უნდა შევიძინოთ? შეიძლება პატარა რაღაცა გავაკეთოთ, სახში თუ რაღაცა გვაქვს, იმით და დანარჩენი აბა რა უნდა შევიძინოთ იგეთი ძვირიანი და ის. არ არის საშუალება. ძალიან გაძვირდა გენაცვალე, ძალიან. თოდვები რა ვარ. აი რა გექნებათ ახალი წლის სუფრაზე? რა ვიცი შვილო, რა მექნება კარტოფილი, ლობი, აბა რა ვიცი, როგორ გითხრა, არ არის საშუალება, წამლებია, როგორი ძვირი, აი როგორ გითხრა, აი 10-ში რო შენ 70 ლარს გადაიხდი რაღაცა. აბა რა ვიცი. დიდი არაფერი, მაგრამ ტრადიციულად ცოტა რაღაცას ალბათ მოვახერხებთ. აი ეს პენსია გეყოფათ? არა, პენსია ეხლავე აბა 140 ლარიღა დამჭა. მარტო გაზი და დენი რაც გადავიხადეთ. ახალ სუფრაზე, კაი სუფრაზე გავშლი ხოლმე, ბებერი კაცი ვარ, მაგრამ მიყვარს თამადობაც, თანავ თამადობ ხოლმე, თან სუფრა კარგი სამწადე უნდა იყოს, კარგი ხაშლამა უნდა იყოს ჩვენთან და რა სხვასთან არ ვიცი. მე არაფერს, პირადად არაფერს. რა უნდა შევიძინო? არ ვიცი, ბიჭი რას მაიტანს. შვილი მყავს, მუშაობს მაშინაზე და ის თუ იყიდის რაღაც. 20 ლარო შევიტან მაღაზიაში და უბრალოდ უნდა ვიყიდო 1 კილო პესო კი ან ცოტა რაღაცა. იქიდან ხურდა ვეღარ გამომაქ. ძალიან ძვირია ყველაფერი შვილო. აბა რა უნდა მქონდეს? 200 ლარი უნდა სინათლესაც გავაზრინო, გაზეთ ფულიც უნდა გადავიხადო, როგორც მოხუცი. ვარავინ შემარჩენს არა. რა ვიცი გაჭირვებით, რასაც გაწდება აი ჩემი პენსია. სინათლესა გადავიხადე, გაზი ხო უნდა გადავიხადო და არა და სახში ვართ 6-ნი. ეს აი წოდე შვილები, შვილები, შვილთა შვილები. ეს 200 ლარი უნდა გაწვდეს. უნდა გავაწვინო, აბა რას ვიზართ. ნეტა რა უნდა მქონდეს და იცი რა, ეგენი. მაგი ნერვები გვაქვს. ნეტა იმდენი ფინანსები აქვს. სახსრების წამალი ვიყიდოთ და რაღაცა კაპიკები კონდეთ. სახალხო სუფრაზე ლაპარაკი უკვე აღარ აღირს რა. ის დრო წავიდა. არაფერი, მე არა ვფიქრობ, არაფრის გამზადებად, იმიტომ რომ ნეტა მარტო პური ვიყიდო. მე ხა სოფელში ვცხოვრობ და თვითონ სახშიც გვყავს ფრინველი რაღაცა და კაკალი თხილი, ეს ყველაფერი სახში გვაქხილი. შეღავათია კი ცხადია. ზოგადად რა ვიცი რაღაც ამძიმე სიტუაცია და ახალი წელი ჯანდანა ფეკრება ძიაზანა უნდა თქვა მეკნება რაღაც ახალი წელი მიხარიან არის ჩვენი და არაფერი ჩემთან არაფერი არ გამზადდება აბსოლუტურად ასეთი იყო თელავი და როგორც მაყურებელმაც ნახა, რეგიონებში განსაკუთრებით ადამიანები არიან დამოკიდებული ძირითადად მეურნეობაზე, საკუთარ მცირე მეურნეობაზე და ახალი წლის სუფრაზეც ექნებათ ის, რაც თვითონ მოიყვანეს. რისი ყიდვაც უწევთ, იმას ალბათ როგორც მოვისმინეთ ვერ იყიდიან. ისიც ალბათ შეიძლება ვთქვათ, რომ უკეთეს შემთხვევაში, რადგან ყველას ამისი ფუფუნება და შესაძლებლობა არ აქვს. გამომდინარე მისი ასაკიდან, შესაძლებლობებიდან, არ ვიცი, ამას მიწაც უნდა, ეზოც უნდა რაც ყოველთვის არ აქვთ ხოლმე ადამიანებს. მოდი ვიდრე გორზე გადავალთ, ბოლოს სიუჟეტზე ვიდრე გადავალთ, კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებლებს, რომ ჩვენ ნაძვის ხეების კონკურსი გვაქვს და აუცილებლად უნდა იაქტიურონ, მით უმეტეს რომ ზარი არის უფასო. უბრალოდ დარეკეთ და ხმამიეცით იმ ნაძვის ხეს, რომელიც თქვენ უფრო მეტად გელამაზებათ. მიუხედავად იმისა, იქნება თუ არა ეს თბილისი. და ბოლო ქალაქი არის გორი, სადაც ჩავდივართ, სადაც უნდა ვნახოთ როგორ ხვდებიან ადამიანები ახალ წელს და უნდა ვთქვათ, რომ გორის ნაძვისხე ერთ-ერთი ლიდერია ჩვენს გამოკითხვაში და ნამდვილად როგორც ჩანს, ბევრი სიმპათია დაიმსახურა.
და ვნახოთ როგორ ხდებიან გორელები ახალ წელს, ვისი ნაძვისხეც ჩვენს გამოკითხვაში ჯერჯერობით გეტყვით, რომ მესამე ადგილზეა. ესეთ კითხვა მექნება, რის ყიდვას შეძლებთ ახალი წლის? აი რა საშუალება გაქვთ რომ ახალი წელი მოგეხსენებათ ხოლმე, ისეთი დღესასწაულია ყველას თანაბრად მიხარია ბავშვს ის შეიძლება ზოგადად ვესწრები რომ ყველაფერი. გაქვთ ამის საშუალება რომ ყველაფერი გქონდა წაიდა. წელიწადში ერთხელ რაღაცა გამოინახა. არაფრის, სხვათა შორის საშუალება რისაც იქნება ალბათ ის. კოზინაკი მაინც იქნება სუფრაზე და საახალწლო რაღაც ესეთი ან მანდარინი. სხვა არაფერი, სხვა რა ვთქვათ. გაქვთ საშუალება რომ ყველაფერი. აი სოფელში ახლა მამალი დაიკვლება და ღორი თავი იქნება და ღვინო ბევრია. ფასებზე რა სიტყვით, როგორია? ფასები ძალიან ძვირი. საქონლი ხორცი 18-20 ლარი ღირს. გოზინაკი იქნება, ხათამი დაიკვლება და სოფელში მაინც გამოვართ. ეგრეთ წოდებული საზღვარი აქედანა 6 კილომეტრში. ეგრეთ წოდებულია, მაგრამ არის. რომელი საზღვარი ჩვენი ქვეყანაა ეს? ის წყალობით იმედი ვიქონიოთ. მიდი გააკეთოს. ამას დრო უნდა, მაგრამ დაგვიბრუნდება. რა შეიძლება პური ვექნება და ცარალა ყველის, ხარა? კაი მთავრობის ხელში რო ვარ. არც ეს ქვეყანაში 200 ლარი არ არის პენსია მარტო აქ არის და ეგ რო ვიდგე ამ ხნისქალი აქ დავდგები რომ ყიდით რამეს? აი ცოტა რაღაცებს რა ხარახუები. აი რის ყიდვას მოახერხეთ? ვერაფერს. ვიყიდი პურსა და всё. არაფერს. ესა მთავრობა რას მოგცემს? რას გაყიდინებს ეს მთავრობა? თვითონ ჭამენ და ჩვენას გაყიდინებს ეს მთავრობა. არც არაფერი რა უნდა მქონდეს რა. ინდაური თუ გოჭი თუ რა არაფერი შვილო აი რასაც რაღაცას გავყიდი და ცოტა რამეს ვიყიდი რა საახალწლო ტკბილი უსაღეს სხვა რა მექნე წავიდა ის ცხოვრება როცა გქონდა ხოლმე შვილო და ყიდულობდით ხოლმე რა ის საშუალება გქონდა სახში და ყველა კაცსა და სოფლიდან დავარ და სხვა რა არაფერი არ არსებობს მე ვერა ხოლმე და დავილოცები რაც შევწდები იმას გავაკეთებთ ეგ არის რა შეწდებით ყველაფერს უფრო უნდა იყოს მაინც საახალწლო. არაფრის საშვილო პენსიას წამლებში არ ამყოფნის, რა უნდა ვიყიდო საახალწლოთა? რა ვიყიდო შვილო? აბარიცი რა ვიყიდო? მე რომ მოუყვე ხორციო, ქათამიო იცაო, მე მეორე კვირაში ერი უნდა ვიყიდო. არაფერს არ ვიყიდო საახალწლო. არაფერი ჩვენ ახლა რის საშუალებას გვაქვს საერთოდ იმით ვარსებობთ და საახალწლო და რაღაც ასეთი რაღაცები გათვალისწინებული არა გვაქვს. ყველაფერი წყვილეული. გაქვთ შესაძლებლობა რომ ყველაფერი გქონდეთ? შესაძლებლობა გაქვთ იმისა რომ ყველაფერი გქონდეთ? კი. რის საშუალებას იქნება ეიქნება, მე რა ვიცი. რას ფიქრობთ? გექნებათ საშუალება ყველაფერი რომ გქონდეთ? ფული რო არ არის. რა უნდა გქონდეს? ფული რო არ არის. სახში რაც მოიპოვება ის თუ მოთარ. ცირისი საშუალებაც გვექნება იმით. გადასარევი არა, მაგრამ უბრალოდ როგორც შეგვიფერება ესე გავაკეთებთ. შეძლებს დაგორათ, როგორც გლეხი ხალხი. აგვექნება ქათამი, როგორც გლეხ ადამიანს, ღორი არა მყავს მოვა. პაცა რაღაცას ვიყიდი. რა გვექნება რა? გვექნება რაც მე ქათამი სახში ყავს, ქათამი დახვლავს. გვირო გვაქვს. ვერ დავიჭრაბახ ვერანაირად. რა ვიცი ბა. აბიხნა. პენსიას კაცდება. ცალო მოკრობოშული დავაწყოთ, შეიძლება ცალო შასლები და ათეთრეული არ საერთოდ არ არის. მე შემოსავალი არ მაქვს, სოციალურ საქმეში ხა შევიჩეს მაგითო. რო ჩემეო დაიღუპა. ეს რა ვაკეთე. ეს შევინახო ბავშვები. მე დახმებას თუ მეტყვი მაგას ვაჭრა, მაგრამ პლუს პლუს ხო გინდა სახში ჩამოვხო. მაკაროს გავუკეთე და კარტოფილი ან კვეთს შეუწვა მეგარი. და ვიღებ თუ შემოწდა პური ეგარი. მეტისა შემოსავალი არაფერი არ არის. ამდე იყოს ავაჭამ, შვიდმოს ჭამარუდა. ას პლიტამა კაცალაფერი. სიცივეში ყოლა ბავშვები. კარტოფილი არ მაქვს საერთოდ. ეჭვა და მე ხმარო მაგი კემა პლიტამა ეს რაღაცა ქნა, ან კარტოფილი რაღაცა ბავშვები დამეყინებიან ამ ბავშვებს. ასე ხვდებიან ახალ წელს გორში, ასე ეგებებიან გორელები ახალ წელს. სანამ აყურებელს დავამშვიდობებით, უნდა კიდევ ერთხელ შევაჯამოთ და გავიხსენოთ ჩვენი გადაცემის
ერთ-ერთი მთავარი თემა. თემა ნაძვის ხე და შევაჯამოთ კონკურსის შედეგები თუ რომელი ნაძვის ხე არის. ხო, მაგრამ ვიდრე შევაჯამებთ, კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ ნაძვის ხეები, რომლებიც მონაწილეობენ კონკურსში. ხო, რა თქმა უნდა, საუკეთესო ქალაქებიდან ამორჩეული ნაძვის ხეები კიდევ ერთხელ გადავალოთ თვალი და კიდევ ერთხელ გავიხსენოთ. მაშასე ესენი იყო, რა თქმა უნდა, თბილისი და თბილისის მთავარი ნაძვის ხე, რომელსაც კადრშიც ხედავთ. ასევე გორი, რომლის ნაძვის ხეც მე ვთქვათ, რომ საკმაოდ სამბეჭდავად გამოიყურება. ცხეთა, შედარებით მოკრძალებული ნაძვის ხეთ, ქუთაისი, ჩემი და მე მგონი ნათია შენი ფავორიტიც ხო? ასევე ზუგდიდი. შეიძლება ითქვას, რომ ზუგდიდსაც ლამაზი ნაძვის ხე აქვს წელს. ბათუმი, ძალიან ლამაზი ნაძვის ხით. ძალიან ლამაზი ნაძვის ხით და ძალიან დიდი პერსპექტივით. რუსთავი, ყველაზე ნაკლებად რომ მოგწონს ისეთი ნაძვის ხით. ახალციხე და ბოლოს თელავი, რომელიც, მისაღები ნაძვის ხე იყო, მე როგორც რაღაც გურჯაანული ფესვების ადამიანს, მეც მომწონს, თუმცა ფავორიტი გითხარი, რომ ქუთაისი იყო, ჩემი ფავორიტი ქუთაისი იყო, თუმცა ამ შემთხვევაში გადავდებდი ამ რაღაც ისტორიულ ქიშპობას და თელავის ნაძვის ხესაც დავუჭერდი მხარს. მაყურებელს უთხრათ, რომ კიდევ აქვთ დრო იმისთვის, რომ გამოხატონ საკუთარი სიმპათია ჩვენს მიერ ჩამოთვლილი ნაძვის ხეების მიმართ, დარეკონ და დააფიქსირონ, რომელი ნაძვის ხე უფრო მოწონთ, შესაბამის ნომერზე. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ზარი ამ შემთხვევაშიც არის უფასო. სულ რამდენიმე წუთი დაგვრჩა ჩვენ და გადაცემის ბოლოს აუცილებლად შევაჯამებთ და გამოვავლენთ გამარჯვებულ ნაძვის ხეებს. სანამ გავიგებთ ინტერაქტივის შედეგებს უკვე და საბოლოო მონაცემები გვექნება, მანამდე უნდა ვთქვათ, რომ დასასრულს უახლოვდება 2019 წელი. წელს ჩვენი ბოლო გადაცემა, შევხვდებით უკვე მომავალ ახალ 2020 წელს და დასასრულს უახლოვდება, შეიძლება ვთქვათ, რომ არ ვიცი, ძალიან ინტენსიური, ძალიან დატვირთული და ძალიან მოვლენებით დახუნწული წელიწადი. ძალიან რთული ყველაფერი მოხდა, რაც შეიძლებოდა რომ მომხდარიყო წელს. დაწყებული გაბრილოვის ღამიდან, არ ვიცი, გაგრძელებული შემდეგ და შემდეგ. ალბათ ისეთი პროტესტი და ისეთი მასიური პროტესტი, როგორც წელს იყო, საქართველოში ბოლო წლებში არ ყოფილა. სულ აქციები, დაძაბულობა და ხელისუფლების უყურადღებობა ამ პროტესტის მიმართ. მაყურებელს კიდევ ერთხელ გავახსენებ, რომ ჩვენ ვდგავართ პირველი რესპუბლიკის მოედანზე, ეს არის დედაქალაქის მთავარი ნაძვის ხე და აქედან სულ რამდენიმე ასეული მეტრის მოშორებით იყო და ვითარდებოდა მოვლენები, რომელიც საქართველოს უახლოეს ისტორიაში ნამდვილად შევა როგორც ერთ-ერთი შავი ლაქა. ხედულობაში მაქვს 20 ივნისი, როდესაც ახალგაზრდების სისხლი დაიღვარა, ორმა ადამიანმა დაკარგა თვალი. და ზოგადად მოხდა ძალიან ცუდი რაღაცა. და ყველაზე რთული ხელისუფლებამ ძალიან ცუდად მოატყუა მოსახლეობა. და ეს პროპორციულ არჩევნებთან დაკავშირებით, რამაც მერე უფრო გაამძაფრა პროტესტი, რომელიც დაიწყო ზაფხულში 20 ივნისს, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე დასვეს რუსი დეპუტატი. და ვიდრე ნათია ჩვენ ინტერაქტივის შედეგები შემოგვივა და გავიგებთ, რომელი ნაძვის ხე გახდა ჩვენი მაყურებლის რჩეული, მანამდე კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ ის, რომ უნდა ვთქვათ ჩვენი გადაცემის შესახებაც, ალბათ, ჩვენი ამ პროექტის შესახებაც, ჩვენ მომავალ წელსაც გავაგრძელებთ ამ გადაცემას მოვალ ყველგან და თქვენ ხმას გავაგებინებთ თელს საქართველოს, გავაგებინებთ პირველ რიგში ალბათ ხელისუფლებას, რომელსაც ევალება, რომ რაღაცა რეაგირება გააკეთოს იმ პრობლემებზე, რომელიც თითოეულ ჩვენგანს დიახ აწუხებს. და აი ამ მოკლე პერიოდში, რაც ჩვენ ეთერში ვართ, ალბათ კიდევ ერთი საშუალება იყო ის, რომ ხელისუფლებას რეალურად დაენახა, რას ფიქრობს მოსახლეობა მათ მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებზე და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, რაც ჩემთვისაც აღმოჩენა იყო, ვერ გეტყვით, რომ არ ველოდი, თუმცა გავიცანით ბევრი ადამიანი, რომელსაც უბრალოდ უნდა სიკეთის კეთება და უბრალოდ უნდა, რომ საკუთარი მცირე დახმარებით თუნდაც გაუხალისოს ადამიანებს ცხოვრება და ძალიან ცუდია, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი არის სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ჩვენს ქვეყანაში და მათ ნამდვილად ჭირდებათ კეთილი ადამიანების და სახელმწიფოს დახმარება. და ამასობაში ჩვენ უკვე გვაქვს შედეგები ინტერაქტივისა, როგორც ხედავთ
მოიხსნა ჩვენივე ისტორიული რეკორდი და 22000-ზე მეტი ზარი შემოვიდა ჩვენს სტუდიაში. როგორც ჩანს, ძალიან დაძაბული იყო ეს ბრძოლა და პირველი ადგილი არის ქუთაისის ნაძვის ხე, რა თქმა უნდა. გილოცავ, ნახია. თავიდანვე ჩემი ფავორიტი იყო ქუთაისი, თუმცა არანაკლებ მომწონდა ბათუმის ნაძვის ხეც. მიულოცოთ ქუთაისელებს გამარჯვება, მეორე ადგილზე რომელი ნაძვის ხე იყო? ბათუმი. და მესამეზე გორი. ნამდვილად კარგი სამეულია. ახალი წელი მოდის. ნამდვილად კარგი სამეულია. შემდეგი ქალაქი არის რუსთავი, მეოთხე. თბილისი არის ბოლოდან მეორე. ზუგდიდი მეხუთე. თელავი მეექვსე. თბილისი. ახალციხე. თბილისი და მცხეთა, დათიათ. ბოლოდან მეორე, აი ეს ნაძვის ხე აღმოჩნდა ბოლოდან მეორე. ნაძვის ხე, რომელშიც ყველაზე მეტი დაიხარჯა არის ყველაზე ბოლო. მოკლედ, კიდევ ერთხელ მიულოცოთ ქუთაისელებს, რომ დამსახურებული გამარჯვება და ნუ ჩვენი გამოკითხვით, ყოველ შემთხვევაში ჩვენი გადაცემის მაყურებელმა ჩათვალა, რომ ქვეყნის მთავარი ნაძვის ხე არის სწორედ ქუთაისში და არა აქ, სადაც ახლა მე და ნათია ვდგავართ. შეცდომით შევარჩიეთ ადგილი თქო სხვაგან უნდა წავსულიყავით, თქო მგონი ინტუიციას ჩემ გროპში უფრო ხშირად უნდა ვენდოთ ხოლმე და დასასრულს მაგრამ ეხლა მაინც ვერ დავწამებენ რომ ჩვენ სუბიექტურები ან არაობიექტურები ვიყავით, ხალხმა თავად აირჩია. თუმცა შესაძლოა რომელი ნაძვის ხე უფრო ლამაზია. ნათია, შესაძლოა ვერ ვიყავით სათანადოდ ტრენდულები, არ ვიცი, ეს მაყურებლის შესაძლებელია. ეს და ეკრანზე ხედავთ ფოტოს, ეს გამარჯვებული ნაძვის ხეა, რომელიც არის ქუთაისის, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვულოცავთ ქუთაისელებს. მე გადაცემის ბოლოს მინდა რომ მივულოცო რამდენიმე დღით ადრე საქართველოს მოსახლეობას დამდეგი 2020, მინდა რომ ნაკლები პრობლემა იყოს 2020-ში, იყოს მეტი გაღიმებული სახე, მეტი ბედნიერი ადამიანი და მეტ ადამიანს ჰქონდეს სადღესასწაულო განწყობა. და ვუსურვო, მეც დავამატებ ნათია შენს კეთილ მილოცვას, ვუსურვო ის რომ ვერც მწვანე და ვერც ლურჯმა გრინჩმა ვერ მოიპაროს ვერც ახალი წელი, ვერც სახელმწიფო ამ ქვეყანაში, ვერც პარლამენტი და ვერც ჩვენი ქვეყანა. მოკლედ, ასეთი იქნება ჩემი 2020-ში. შევხვდებით 2020-ში, ასე რომ დროებით.